Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტში კიბერუსაფრთხოების პროგრამის კურსდამთავრებულთათვის კარიერული კონსულტირების შეხვედრა გაიმართა. Სამუშაო შეხვედრაში მონაწილეობა რეგიონში მოქმედი სხვადასხვა კომპანიისა და ინდუსტრიის ხელმძღვანელებმა, ადამიანური რესურსების მართვის სპეციალისტებმა, სასწავლებლის კიბერუსაფრთხოების სატრენინგო პროგრამების კურსდამთავრებულებმა, უნივერსიტეტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა და სტუდენტებმა მიიღეს. Მონაწილეებს შესაძლებლობა ჰქონდათ საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით, მოქმედი წამყვანი კომპანიების წარმომადგენლებისა და დარგის ექსპერტებისაგან მიეღოთ ინფორმაცია უახლესი ტენდენციებისა და გამოწვევების შესახებ. Ასევე უკეთ გაცნობოდნენ მომავლის პროფესიებს, რომელიც ყველაზე მოთხოვნადია დღეს დასაქმების მსოფლიო ბაზარზე. Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტი უკვე ერთი წელია მსურველებს თავაზობს კიბერუსაფრთხოების საფუძვლებში და ასევე სხვადასხვა მიმართულებით ტრენინგის პროგრამებს. Დღეს ჩვენ ჩავატარეთ ვორკშოპი, სადაც მოწვეული ყავდა წამყვანი ტექნოლოგიური კომპანიების წარმომადგენლები, რომლებმაც ისაუბრეს კიბერუსაფრთხოების პროფესიაში არსებულ სიახლეებზე, გამოწვევებზე, რა სახის უნარჩვევებს ეძებენ დამსაქმებლები. Აღნიშნულ ვორკშოპს ესწრებოდა კიბერუსაფრთხოების პროგრამა მის კურსდამთავრებულები, რომლებმაც შაშან და წელსწრის დასაწყისში გაიარეს ტრენინგები. Ვორკშოპის მიზანი გახლავთ კურსდამთავრებულებს მივცეთ ინფორმაცია და დავეხმაროთ დასაქმებაში, დავეხმაროთ მომავალ კარიერულ ცდაში და ჩვენი მიზანი გახლავს, რომ საქართველოში შევქმნათ კიბერუსაფრთხოების პროფესიაში დამატებითი ადამიანური კაპიტალი. Რამდენი შეხვედრა ძირითადად ეთმობოდა ჩვენი სტუდენტების და კურსდამთავრებულების დასაქმების ხელშეწყობას. Მსგავსი შეხვედრები კიდევ უფრო აქტუალური იქნება ჩვენთან და ჩატარდება კიდევ უფრო ხშირად. Ჩვენ ვცდილობთ, რომ მათ მივცეთ ყველა ის საჭირო ცოდნა და ასევე დავეხმაროთ იმ უნარჩვევების განვითარებაში, რომელიც აუცილებელია მათთვის სამუშაო ბაზარზე დასაქმების ადგილების საპოვნელად და ასევე ხელს უწყობთ მათ კომუნიკაციას პოტენციურ დამსაქმებლებთან. Ეს არის ის კომპანიები, რომლებიც IT სფეროში არიან წამყვან პოზიციებზე მყოფი კომპანიები და მათთან ურთიერთობა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ჩვენი სტუდენტებისა და კურსდამთავრებულებისთვის. Ღონისძიება ჰიბრიდულ რეჟიმში გაიმართა. Მოწვეულმა ექსპერტებმა და კომპანიის წარმომადგენლებმა ისაუბრეს საკითხებზე, როგორ შეიძლება კიბერუსაფრთხოების კურსდამთავრებულებმა შექმნან უკეთესი განვითარებისა და დასაქმების პოტენციალი, გაზარდონ საქმიანი და პროფესიული კონტაქტები. პროგრამის ფარგლებში ამ მიმართულებით 250-მდე მონაწილემ უკვე მიიღო და გაიღრმავა ცოდნა. ჩემთვის ძალიან დიდი გამოცდილება იყო, იმიტომ რომ კი მქონდა, რა თქმა უნდა, რაღაც ცოდნა ამ სფეროში, მაგრამ ანუ ამ ტრენინგმა მომცა საშუალება, რომ ეს ჩემი ცოდნა თავ მომეყარა და ამ ცოდნის კოორდინირება მომეხდინა. Და ძალიან ბევრი ახალი რამ ვისწავლე ამ ტრენინგ კურსზე, რომელიც აქამდე არ ვიცოდი და ზოგი რამ განაგონიც კი არ მქონდა და ძალიან დიდი გამოწვევაც იყო და ძალიან დიდი გამოცდილება იყო ჩემთვის პირადად ეს ყველაფერი. Ძალიან მოტივირებული ვარ. Მინდა რომ ამ სფეროში დავსაქმდე და ვიყო წარმატებული კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი. 2023 წელს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში USAID-ის მხარდაჭერით დაფუძნდა კიბერუსაფრთხოების სასწავლო ცენტრი. Მხარეებს შორის პარტნიორობის მიზანი უმუშევრობის შემცირების ხელშეწყობაა. ასევე კვალიფიციური და ეკონომიკურად კონკურენტუნარიანი სამუშაო ძალის მომზადება კიბერუსაფრთხოების სექტორში.